ესე იგი, კაროჩე, მე და ჩემი ძმაკაცი ვიყავით ჩემთან და ვსვავდით არახს. ვაყოლებდით ბაჟეს და პურსეს, მდიდრული სოფელი. რეკავს ტელეფონი და ვიღებ და მესმის. ოქო! ვაი და სანამ მოვალ სადარბაზოსთან დადექი. მეთქი არ ვარ გოჩა თქო რა ვეუბნები. იგივე. გოჩა! აი ასა სადარბაზოსთან დადექი ამდენი ვარგი არა მომატანინო. მეთქი სხვაგან მოხვდი ძმა ვეუბნები, არ აინტერესებს. აი და კაიფები ბიჭო. 5 საათი აქ ტაქსში ვარ, იმატალა ბარგი მაქვს, მარტო ვერ მოვიტან, მარტო ვერ მოვიტან, ამის და მოწინე რა მოგივიდა გოჩა. და მეთქი აუ არ მინდოდა გაჭედვა იასნია რა, ეხ ტელეფონში რა ყოჩინა, მე მეთქი დააუკიდე და მეთქი 3 დღის მერე ვიძინებ რა, დილბურანში ვარ და ჩუმად ანუ. აღვითებს ხმა. ოქო! და მეთქი შენი დედა და გადამეკეტა უკვე და გადავიხედე და არც გოჩა იყო, არც ის, მე მგონი სული იყო, რომელიც ჩემში შემოვიდა და მტანჯავს მას მერე, გამიგე? ეს არის რომ მინდა რომ მოვიხსნე ეს ჯადო, ეს გოჩა, გოჩა მანია მაქვს უკვე. გოჩას რო ვხედავ ვიღაცა და მე მაჟრიალებს შიგნიდან, რომ მეშინია რომ არ დაუძახო გოჩა. თქვენ სახელი და გვარი გითხარით რა. თქვენ სახელი და გვარი. ბობი ბრაუნი. всё, ჩაგეთვალა. აი, გადი, გადი. გოჩა!.